ერთობით ახალგაზრდები გურჯაანში. ახალგაზრდობისთვის გასართობად აქტიანობაში არაფერი არ არის, არც კლუბი არის, არც რამე დასასვენებელი ადგილი, რამე კლუბის მაგვარიც კი, მაგრამ მთლიანობაში აქა გვაქვს კონკრეტული სკვერები, რომელზეც შესაძლებელია კონკრეტულად დასვენება და ბუნებაში, ასე ვთქვათ, კარგი დროის გატარება მეგობრებთან. რო იკრიბებით სახამობით ახალგაზრდები, რას აკეთებთ? რას ვაკეთებთ მთლიანობაში, ან აქვე ასე ვთქვათ, ბაღში ვარ ძირითადში, თუ არა და რა თქმა უნდა, როგორც გახურთ ოდეცია შეეფერება, ოკეი ხართ. გამარჯობა. თქვენ გურჯანელები ხართ? გურჯანში რითი ერთობით ხოლმე არის რამე ახალგაზრდობისთვის გასართობი? აი გადაიღე. სვამთ ძირითადად, ანუ ანუ არაფერი არ არის კლუბი, ან მსგავსი რამე გასართობი? რა? არა, კაი. აქ ახალგაზრდები რითი ერთობით? ნავის პრაქტიკულად ვერაფრით. არის რამე ესე დაწესებულსაც მიდიხართ საღამოობით, იკრიბებით, მეგობრები? ძირითადად პასპარი. და ეს სტადიონზე თამაშობთ ხოლმე? ნუ კი, როგორ არა. აა, და პაპას ნახე რა საკეთეთ ხო? არ ვიცი, რა ვიცი. ვარ რა. და გჭირდებათ გასართობი გინდათ რა იყოს რამე?